Tom despoti, niš poleti despota, kirijev, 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 imo niš poleti despota, iš poleti despota. Meru, ha, me, ovo si hau, da ga su. Sa, a, da goma sa. Pri sami martvilo, co tu და მარტო შატილელებისთვის არა მე ზაღანას აღნიშნეს თლიანად აქ ხელშურეთისთვის აქ დიდი მნიშვნელობა დიდი ბედნიერებაა დღევანდელი დღე რომ აქ შევიკრიბეთ და ესეთ ღირსეულ დღეს დავესწარით მაგრამ მეორე გულის თქვილისა რომ აი გაიხედავ პირდაპირ და რა დღეში არის ეს დიდებული კოშკები მრავალსაუკუნოვანი როგორ ფიქრობთ აქ აღვლენილი წირვალობსა თუ შეუწყობს ხელს რომ შატილის შეიქმნას აუცილებლად უკეთესობის კენცავ ამჯერად. დღეს ბწყინვალე დღეა შატილისთვის, შატილიონებისთვის, ყველა ხევსურისთვის და სრულიად საქართველოსთვის. იმიტომ რომ იკურთხა ტაძარი, რომელიც მოქმედი ტაძარი ახლადაშენებული პირველია ხევსურეთში. მე როგორც ამ სოფლის მკვიდრს აქ დაბადებულს და ბავშვობა აქ გამიტარებია, დიდი ხნის ოცნება ამისრულდა.